Сексуалური ძალადობის მსხვერპლი ბავშვების ფსიქოლოგიურ-სოციალური მომსახურების ცენტრი, გაეროს ბავშთა ფონდის და ესტონეთის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით. Საჯარო სამართლის იურიდიული პირის, სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა, დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს ბაზაზე გაიხსნა. Ცენტრი ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურებას უწევს სექსუალური ხასიათის მსხვერპლ არასრულწლოვნებს, რაც გულისხმობს ერთ სივრცეში მსხვერპლი ბავშვების ფსიქოლოგიურ-სოციალურ რეაბილიტაციას და საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებას. Ცენტრის გახსნის მიზანია ბავშვის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით ბავშვზე მორგებულ გარემოში, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე შინაარსობრივად არასრულწლოვანთა მეორეული ვიქტიმიზაციის თავიდან აცილება და მათი ფსიქოლოგიურ-სოციალური რეაბილიტაცია. Საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს პროექტი 2022 წელს დაიწყო და ის მუდმივად გაგრძელდება.